Ari ku satana do nişne bi gzaze. Da verşiyom çini xidi. Şoridan zana mahlus ar miyedi da, ahlus miyedi da, ahmuşti ezet situasyaşı. Vitro xidi ya romlis misulamdet sunda ikos siz şevitro ebis nişan romel zari ku. Unda ikos asıve siçkari samgzalavi nişan. Şezludvis nişanı romel ar iqo arts erti. Me modiot chovlebrivi siçkari rats vimartebodi gzaze da es siçkari agar aghmochta sagvarisi imistvis. Dashevda rena dashevlo gavit mozdraoba chaigeta. Faktiura chvakhevshi midioda politpili tatvirtiuli tvirti. Tvoli pirvelad iqo. Გამომდინარე აქედა აცურდა იმ ხიძზე და მოხდა ეს შემთხვევა. ეხლა მთელი ხელმძღვანელობა აქ არის საგზაო დეპარტამენტიდან და ვეძებთ ამ ეკრანს, რომელიც მოახერხებს ამ მანქანის ამოყვანას. გამომდინარე აქედა ფაქტიურად ტვირთი არის 42 ტონიანი მანქანას, რომელიც არის ჭირდება 65 ტონიანი ამ ეკრანი. Ya amitom ერთი არის ბათუმში და უახლოეს ხანში მოხდება ამის ორგანიზება. საერთაშორისო გზარის ქედის რაინის ზევით აკავშირებს ორ რაიონს კიდე. ანუ ბათუმი ახალციხის მაგისტრალი. ხო, ბათუმი ახალციხის მაგისტრალი. მარხეცომ ვერ გააკეთებენ? კიდე თუ რამე თავრობა არის თქვენ მიხარით დანარჩენი. ხიდიდან გადაცურდა ავტომანქანა დატვირთული ფრილი, რომელიც მიდიოდა შვახევის რაიონის მიმართულებით. გამოვიდა ჯგუფი ადგილზე, გამოუძახეთ მაშველები, მოვიდა ამ ეკრანი. ამ დროისათვის აღდგენილია მოძრაობა. რომელიც, ანუ რა დროით იყო შეფერხებული? დაახლოებით 8-9 საათი. Ანუ ეხლა რა მოხდება? ანუ კლიენტ აღდგება მოძრაობა, რამე განსაკუთრებული შემთხვევა ხო? ალტერნატიული გზა ჰქონდა, აი გაღმა ხოლმე. Შეულებრად მოძრაობა სუბუქი მანქანები გადიოდა და ოღონდ ახალი ძიმე გაბარეთის მანქანები ვერ გადიოდა. Ანუ დაბრკოლება არ ყოფილა, რა ვიცი, ამ დროისათვის აღდგენილია თქვენ ხედავთ მოძრაობა.